მოგესალმებით არხზე გემრიელი ცხოვრება. მე მაკა ვარ. დღეს თქვენთან ერთად ვამზადებ მჟაუნას წვნიანს. ძალიან გემრიელს, წვანეს, ცოცხალს, საგაზაფხულოს, იოლად მოსამზადებელს, სამარხოს და სასარგებლოს. კარგია მარხვაში და კარგია საღდგომო დღეებშიც. Როცა სახლში ყველას გვაქვს მოხარშული შეღებილი კვერცხი, და ამ მოხარშულ კვერცხს წვნიანში ჩავაჭრით ხოლმე. თუ ჯერ არ გამოგიწერიათ ჩემი YouTube არხი გამოიწერეთ, შემომიერთდით და ერთად შევუდგეთ საქმეს. წვნიანისთვის დაგვჭირდება კარტოფილი, ხახვი, ცოტაოდენი ზეთი, მჟაუნა და წვანილი. ხახვი მე დღეს წვრილად არ დავჭერი, წვრილ სახეხზე გავხეხე, ისე როგორც ჩემ შულს უყვარს. თქვენ შეგიძლიათ წვრილად დაჭრათ. ცოტა ზეთში მოვხრაკავ ხახვს და დავამატებ პატარა კუბებად დაჭრილ კარტოფილს. კარტოფილი შეიძლება ახალიც იყოს. დავფარავ წყლით და მოვხარშავ. წვანილებიდან ამ წვნიანისთვის მე ვიყენებ კამას, ოხრახუშს და ქინძს. თითქმის თანაბარი რაოდენობით. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი მწვანილი, რომელიც გიყვართ, იმ რაოდენობით, რა რაოდენობაც გესიამოვნებათ ამ კერძში. წვანილს წვრილად ვჭრი და სანამ კარტოფილი მოიხარშებოდეს, მანამდე ვამატებ. ჯერ ეს ერთი, წვანილის არომატი კარგად გაუჭდება კარტოფილს, მეორეც ის მჟაუნასთან შედარებით ცოტა დიდ დროს საჭიროებს, რომ მოიხარშოს. ასე რომ მოხარშავ კარტოფილთან ერთად მწვანილს და ბოლოს დავამატებ მჟაუნას, რომელიც ძალიან მალე იცვლის ფერს ცხელ წყალში და მალე იხარშება. ზოგიერთი დიასახლისი ამ კერძში ბრინჯსაც ამატებს. თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ ნებისმიერი თქვენთვის სასურველი ბორღული. როდესაც კარტოფილი მოიხარშება, ბოლოს ვამატებ დაჭრილ მჟაუნას ნედლ ცოცხალ ფოთლებს. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ წყალს, რომელიც თითქმის არ დუღს, არ ჩანს ეს დუღილი და კარტოფილის მზაობა, იმიტომ რომ ორმაგძირიანი ქვაბი მაქვს და ელექტრო ქურაზე ხარშავ, თუმცა წყალი ძალიან ცხელია ამ ეტაპზე, კარტოფილი კი უკვე კარგად მოხარშული. ნახეთ რა მალე შეიცვალა მჟაუნამ ფერი ცხელ წყალში. კარგად ამოვურევ, მოიწალოს მჟაუნა, დიდხანს არ ხარშავ, რადგან ასე უფრო კარგად ინარჩუნებს სიმჟავეს და თავის ცოცხალ არომატს. ვამატებ გემოვნებით მარილს და კერძი მზადაა. საჭირო ინგრედიენტების სიას, როგორც ყოველთვის, იხილავთ ვიდეოს ქვემოთ, თუმცა რაოდენობას არ მივუთითებ. თქვენი გემოვნებით გადაწყვეტეთ, რამდენი კარტოფილი გნებავთ წვნიანში, რამდენი მჟაუნა, როგორი სისქის გინდათ, რომ იყოს წვნიანი, თუ გნებავთ უფრო თხელი დაამატეთ წყალი, თუ გნებავთ უფრო სქელი და ასხეთ ნაკლები წყალი, ან ჩაყარეთ მეტი მჟაუნას ფოთოლი. ნება თქვენია. კერძი მზადაა, ჯამზე გადმოვიღე და უკვე შემიძლია მივირთვა. მე მიყვარს არაჟნით და მაგრად მოხარშული დაჭრილი კვერცხით. აუცილებლად მომწერეთ, როგორ ამზადებთ თქვენ მჟაუნას წვნიანს, როგორი გირჩევნიათ, როგორი ტრადიცია გაქვთ. ჩემ ოჯახში საღდგომოდ აუცილებლად მზადდება მჟაუნას წვნიანი. საგაზაფხულო, მსუბუქი, ცოცხალი, სასარგებლო და ძალიან გემრიელი. გამოიწერეთ ჩემი არხი, დამიწერეთ მოწონებები თუ მოგეწონათ რეცეპტი, მომწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი, მომავალ გემრიელ შეხვედრამდე მრავალ აღდგომას დაგასწროთ ღმერთმა. კარგად ბრძანდებოდეთ.